აი, ირაკლის მინდა ვკითხო. ირაკლი, შენ აქ ახსენეს, რომ გაქვს გამოცდილება აქტივისტური საქმიანობის და ასე შემდეგ და პრაქტიკულად ხედავთ, რომ რაღაცა მოწოდება, რომ რაღაცა აკადემია და პოლიტიკა ერთმანეთისგან შორს უნდა იდგეს, რომ დაუშვებელია, რომ აკადემია იყოს პოლიტიკური დებატების საკითხი. საუბარი არ არის აქ პარტიულ პოლიტიკაზე, რომელზეც ალბათ შევთანხმდებით, რომ პარტიული პოლიტიკისთვის აკადემიაში ნაკლები სივრცეა, მაგრამ სხვაგვარად, რატო არ უნდა იყოს აკადემიური სივრცე ის ადგილი, სადაც ყველაზე მეტად მიდის საუბარი იდეებზე, პოლიტიკური იდეებზე მათ შორის და ზოგადად, რატომ არ არის ეს აკადემიის საქმე, ხო, როგორც ვთქვიობენ ამის წარმოშენას ოცნების წარმომადგენლები. პერიქთა კვანი უნდა გახდეს ხოლმე, ხო, სხვადასხვა ის. ასეც იყო. მე ჩემი გამოცდილებით ვისაუბრებ, იმიტომ რომ მაშინ როცა პირველივე წუთებიდან მგონი სტუდენტობის პირველი წუთებიდან ჩვენ აღმოჩნდით ჩემს მეგობრებთან ერთად, რომლებიც ძირითადად სულ სხვადასხვა კურსის შემადგენლობით ვიყავით წარმოდგენილები, მათ შორის პოლიტიკური იდეების ეპიცენტრში, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ გვაწუხებდა ის პრობლემები, რაც გარშემო ხდებოდა. იყო ეს უნივერსიტეტიდან დაიწყო, წიაღიდან დაიწყო და მე დღეს მიკვირს, რომ მიუხედავად იმისა, რომ მადლიერი ვარ იმ სტუდენტების, რომლებიც ქუჩაში იდგნენ, მოდი რეალისტურად და თვითკრიტიკულად პარტიების, როცა ვღებულობთ კრიტიკას სტუდენტებსაც, ესმოდეთ, რომ მე მეთხმა ურცველოდები მათგან განათლების ხარისხზე, მეთხმა ურცველოდები მათგან სტუდენტურ საცხოვრებლებზე, გარემოს დაცვაზე, პოლიტიკურ იდეებზე, თავისუფლებაზე და დემოკრატიაზე, იმიტომ რომ უნივერსიტეტები ზრდიან სწორედ იმ სეგმენტს, აკადემიები, რომელმაც უნდა ჩაანაცვლოს უკვე არსებული, როგორც ეკონომიკური, ასევე ინტელექტუალური ელიტები, რომლებიც საჯარო სექტორში ყველგან ხო ძალიან წარმოდგენილები. შესაბამისად, ეს უნივერსიტეტები უნდა იყვნენ ეპიცენტრი და ყოველთვის ასე იყო, ისტორიულად ასე იყო, მაგალითად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი იყო ყოველთვის ეპიცენტრი პოლიტიკური პროცესების დაწყების. ოღონ მაშინ, როცა პოლიტიკური პროცესი 90-იან წლებში ასე იყო, ხო ალბათ, აი შეიძლება დროსაც ისე იყო 78 წელს რა უნივერსიტეტი გამოვიდა ენის დაცვიდან დაწყებული, გაგრძელებული გარემოს დაცვი და დიდი, ყველაზე დიდი პოლიტიკური საკითხები, რომელსაც უტოლდება, რა, როცა ალბათ ოღონდ პოლიტიკურ საკითხს და პოლიტიკურ საკითხზე ეგრევე იძაბებიან, ხო? როცა ამ სიტყვას შეთანხმებას ვიყენებთ, იქ არის ტოლობის ნიშანი და ჩნდება ესეთ სიტყვა სამშობლო, რომელიც ультраმემარჯვენეებმა და რაღაც ძიმე კონსერვატორებმა რაღაც სასაცილო, ხო, მე თუ ქართულ გუფებს გულისხმობ, აქ შეიძლება კამათი შეიძლება ალტიფოს და ასე შემდეგ გულისხმობ, ალტიფოს გულისხმობ, რომელთაც ეს იმდენად რაღაცნაირად შემოიტანეს, რომ მიწევას სტილობენ, ხო, უხერხულია ხოლმე, რომ ამას რო ამბობ, ავტომატურად პოპულიზმში მგონია, რომ ბრალდებული ვარ მე თვითონ, მაგრამ პოლიტიკური საკითხები, ტირე, სამშობლო, იმიტომ რომ მხოლოდ მაშინ გამოდიან ახლა ბოლო პერიოდში სტუდენტები და ეს პრობლემაა ჩემი. ახლა საინტერესოა ისიც, რომ რა დასკვნები გამოიტანა ხო ხელისუფლება? მერთია ისინი რას გვეუბნებიან ამ აქტივიზმზე და როგორც ცდილობენ შეასაღონ აუდიტორიას და მოქალაქეებს, რომ ის ეწოლა განხორციელდა სტუდენტებზე, მოისყიდეს ნიშნის დაწერას, დაპირდნენ, მოატყუეს და ასე შემდეგ, იმიტომ რომ უჭირთ ახალგაზრდებთან დაპირისპირება, მაგრამ საინტერესოა ირაკლი, რომ გავაკეთე რა ბერკეტები აქვთ რეალურად მათ ზეწოლის აკადემიურ სივრცეზე და მოდით პირდაპირ ვთქვათ, არც აქამდე იყო სახელმწიფო უნივერსიტეტები ხომ თავისუფალი ხელისუფლების ზეწოლისგან, უბრალოდ აქ საუბარია იმაზე, რომ უფრო მეტად შეიძლება გაძლიერდეს. აი რა ბერკეტები აქვს ხელისუფლებას და როგორ შეიძლება აკადემიურმა სივრცემ თავი დაიცვას და მათ შორის სტუდენტებმა როგორ შეიძლება გადალახონ ასე ვთქვათ შიში, რომ შესაძლოა ზეწოლა განხორციელდეს. ანუ რა აკადემიაში აქვთ ფორმალური ბერკეტებიც მათ შორის და სტუდენტებზე აქვთ არა ფორმალური ბერკეტებიც, რაც სულს შეება დააშინოს საჯარო სამსახურიდან გაშვებით აემოქრონმის ოჯახის წევრს და ასე შემდეგ. ან საშინელი ნიაღვარი პროპაგანდის, რომ შენ ფული აიღე, იყო უკვე ასეთ შემთხვევები. ეს ხდება გარდა იმისა, რომ არსებობს ფორმალური მექანიზმები, მათ შორის უნივერსიტეტიდან გაგდება დისციპლინარული პასუხისგებლობა და ასე შემდეგ და საკუთარ ტყავზე გამოგვიცდია ეგ პროცესები. 2016 წელს მაშინ, როცა ჩვენ აღმოაჩინეთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში რექტორის კაბინეტთან გვერდით ჩასკუპებული სუსის ოფიციალური ხო, ეგრეთ წოდებული ODR-ი, რომელიც მართავდა და გავლენას ახდენდა როგორც აკადემიურ, ასევე ადმინისტრაციულ პროცესზე, გამოვავლინეთ, მაშინ ვლადიმერ პაპავა რექტორს მოუწია, რომ მედიის წინ დაედასტურებინა ეს ყველაფერი, ჩვენ სტუდენტებმა ამ საკითხში შევთავაზეთ მათ თანადგომა, რომ სუსი გაგვეყვანა უნივერსიტეტიდან და ეს პრაქტიკა მოგვესპო არამხოლოდ ჩვენთან, არამედ ყველგან, მაგრამ საბოლოოდ მოხდა ისე, რომ არათუ სტუდენტებზე დაშინება ჩემს ოჯახზე იყო პირ
pira da zetola batumșit ce ceac itres. Ce mi-o jachis ceulep, sahal hodam solma, da da stura, șemdec, șususus mauția, da da stura, barom, ojachi, imhope, bunen, vitom da rigid ce moți mai bazet. Arum, adică, le bine, sahal tipul departament, angare și mohdam, zgausi zetoleb, zarmoid ghinete. Anu, am case, ședega dramohda, studente, bis națili, națilna gamoiera, fizicura, represie, macioris meț, da rector, romeli, cito, copil economic, ministri, zise, armosade, ghipati, usace, mi-a dat mie, ani, mas, mauția, ubrot, adgoma, da, asua sahši, ca da adgoma. Amito, berke, de sa, mi-a spus, opa, orieta ste usmetelze, halko, orieta ste usmetelze, ce mi-a bolo, mașina sa, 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 propagandist cu așa rida partii, uloba sa armiu esam ebi universitete și șigni, tu ce gare, studente mi tavi suplebiarien sa cutar arceon și. Mă am propaganda, dre sa cu serti efectiro, agare morcile ba, halita oba, ubra o televizia sa agaru curep, schwati pi sa zoga doi ba modis, da, i propaganda ro scheda de raga, sigije ebze, la par matu sa sa silot schiarari, dre si propaganda da is ceana cere, birat mă uismine, dhariba și ulisco, bahit su trebuie să mhridan, upro mi martulia schwati pi segment zero. Melțari, cartul iau cel mai mult. Imati gam care bis cedelo baro. Gam care o eseni tavi supali studente biciara. Aramet vigat sașinele be bishavre. Aramet sașinele halfi. Am auzit mine tac că obahidze scari beș fost vigat sepsam liberalul fascism zeda. Tu ce ai propaganda? Halt tau bazar. Da, sășem de coi. Nana că cabaz este cerat gas icit finalize sedam. Iani liberalism este sahelit mokmedi fascism. Sulu proda u proiscam scorstat. Alecu temu crebe colaper imaz. Răcema taubam nabij nabij rodu nevida didi shromis pasat ashena adamiane bes snobiere bashi demokratiuli gerebulebebis damkvitrebistvis ai nu vizet gas kho es qualaperi da vinlaparakops am sitqvebit gasagebia asave es dabneuloba cheimchneva kho am studentebze saubrisas erti shekhedit es samtarobo spikerebi isini tavs arideben pirdapiri tavdasqmisgan imito ro khtebian ro ragasnairat sudat gamochteba da umraleso matazze ar ari magra meores khru tavsats verikavebe ragas arideben satanistebis formashi Sătu arăxenem. Sădat studiitorii profesori, arăxena, tăuisupali universitate, da, arăxena, Sakartvelos universitate. Am însparat gură. Tese us arăxenem. Sădat tăuisive studente bima. Tăuisi chelit năcucari. Cine bim miutan? Este daucare. Da, sagarit. Așale. Mi-am credan. Nicolas Samharadis studente bim. Sărbătu am moțerne. Să salut. Studente Alihuri art, ca si racli copacii. Sa halgas de birogurt, sa gana ghinișne. Ho mai ins distanțe republicane, partidul politic. Partidul politic a zis, ei le pasă, ho ne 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 pasă,
იყვნენ აი ფრონტის ხაზზე და ბრძოლის ველზე წინ გაჭრილები და უკან არ დაუხევია არავის, ხო, ხედავდით როგორ იცავდნენ საკუთარ იდებს. მეორე, რაც მთავარი პრობლემაა დღეს ოპოზიციური სპექტრის, არის ის, რომ იდეების მრავალფეროვნება, ღირებულებით იდეების მრავალფეროვნების პრეზენტირება ვერ ხდება. ერთი ის, რომ აი რას წარმოადგენს კონკრეტული პარტია ღირებულებითაც იდეურად, და მეორე, ამის პრეზენტირება ახალგაზრდებთან, იმიტომ რომ საკუთარი სეგმენტი პოლიტიკაში ახალგაზრდამ იპოვოს და საერთოდ არ არის აუცილებელი იმისთვის, რომ საარჩევნო უბანზე დამკვირვებლად იდგეს ან რაიმე ტიპის აქტიური პოზიცია გამოხატოს, გარდა იმისა, რომ არჩევნებზე მივიდეს და ხმა მისცეს. მაგრამ შენ უნდა მისცეს შესაძლებლობა ამ პალიტრაზე უნაჩვენო, რომ ფერებით რომ განსხვავდება ლელო, ნაციონალური მოძრაობა, ევროპული საქართველო, მათ შორის ღირებულებებითაც განსხვავდებით, უბრალოდ იმდენად ჩაკეტა ხელისუფლება ბიზნესების ახსნა და თავის მართლებას არ დაიწყება. ხელისუფლებამაც იმდენად გაუბედურა ქართული პოლიტიკური ველი, რომ დღეს მე აღარ მაქვს შესაძლებლობა, რომ დავჯდე და ვისაუბრო საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოწყობა, როგორ მგონია, რომ სწორი იყოს, და ამაში შემდეგ რაღაც ნაწილი ახალგაზრდებისა დამეთანხმება მე, რაღაც ნაწილი დაეთანხმება აკას, მაგრამ აი ეს ჩაკლეს და დღეს სიგიჟეებზე გვალაპარაკებენ, ბოროტებას აფრქვევენ რუსული პროპაგანდის სახით. მაგრამ ისევ და ისევ ეს პროპაგანდა ახალგაზრდებზე არ მუშაობს, მუშაობს კონკრეტულ საკუთარი ამომრჩევლების შენარჩუნებაზე, არაზრდაზე. თუმცა ამისკენაც მიმართავენ რესურსს. მიმართავენ, რა თქმა უნდა, მიმართავენ რესურსად ზეწოლას, უბრალოდ ეს არის უშედეგო, იმიტომ რომ დასცინიან და როგორც თავის დროზე ჩემზე, მაგალითად ჩემს თანამოაზრეებზე, მეგობრებზე ზეწოლა იყო პირიქით, ჯიუტად ვირებივით, გაბრაზებულები ვბრუნდებოდით უკან და უფრო მეტს ვაგრძელებდით. როგორც ეს ახალგაზრდობა დაარბევდნენ, გაზს გაუშვებდნენ, ხველებით, ცრემლის ფქვევით მოკვდებოდით, დავიხევდით უკან და ზუსტად 2-3 წუთში ვბრუნდებოდით ისევ წინა ფლანგზე. ამიტომ ახალგაზრდობას ეს სხვა მუხტი აქვს, რომელიც პირიქით ბევრად უფრო საშიშია, როცა გინდა რომ ზეწოლა მოახდინოს.